ქუთაისის საქალაქო სასამართლოში დღეს ტელეკომპანია რუსთავი ორის მხარდამჭერ აქციაზე დაკავებული თავისუფალი ზონის წევრების წინა სასამართლოს ხდომა გაიმართა. მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ადვოკატთა მოთხოვნა პატიმრობის გირაოთი შეცვლის შესახებ, რასაც ხდომათა დარბაზში ხმაური მოჰყვა. ალდების მხარის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულება დაცვის მხარემ ყველასადაო გახდა და გადაინიშნა პროცესი არსებითი განხილვისათვის 25 ნოემბერს 15 საათისათვის და დღეს კიდევ იყო შუამდგომლობები განხილული ახვეთის ღონისძიების შეცვლასთან დაკავშირებით, რაც მოსამართლის მხრიდან არ იქნა დაკმაყოფილება. ჩემი ქმარი არის პოლიტიკური პატიმარი, არანაირად არ ვეთანხმები ამათ წარმოდგენილ საბუთებს და არანთავისუფლებენ იმის გულისთვის, რომ შიში აქვთ, რომ საზღვრები არ გადალახონ და ისეთი უძრო რაღაცებს და მინდა მიუმართო ყველა ხელმძღვანელებს, ვინც არის დღეს მთავრობაში, რა არის სამართლიანობა და ძალიან მთხოვ ყველას, რომ დაუყოვნებლივ ჩემი მეუღლე იქნეს განთავისუფლებული და ის ბიჭები, ვინც არიან ეხა პატიმრობაში. ზოგად ითხოვდა შემდგომობას გირაოს სახით ბიჭები გაეთავისუფლებინათ და გამოძიების პერიოდში ყოფილიყვნენ გარეთ, მაგრამ სასამართლომ დატოვა პატიმრობაში იმის შიშით, რომ საზღვრები არ გადააკვეთონ და მოწმემზე ზემოქმედება არ იქნიოს რადებული. ხმაურიან სასამართლო პროცესს ნაციონალური მოძრაობის წევრებიც ესწრებოდნენ. გიორგი თევდორაძე აცხადებს, რომ დღეს სასამართლო მთლიანად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ტყვეობაშია და ქვეყანაში არ არსებობს კანონი და კონსტიტუცია. დაცვის მხარე ძალიან არგუმენტირებულად წარმოადგენდა მისი მოსაზრება იმის შესახებ, რომ ვინაიდან ყველა მოწმე არის დაკითხული და უკვე ეს დაკითხვის ოკრიდებს საქმეში, უკვე აღარ არის აუცილებლობა აი ამ ბიჭების თეისაძის ნარსიას და გაბუნიას წინასწარ პატიმრობაში ყოფნის, მიუხედავად ამისა, ჩემს აბსოლუტურად გაუგებარი გუნდოვანი რაღაც მოსაზრებით სასამართლომ ძალაში დატოვა კვლავ წინასწარ პატიმრობა. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ დღეს სასამართლო არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ტყვე და მისი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური რეპრესიის ეფექტური ინსტრუმენტი და დღეს საქართველოში არსებობს არც კანონი, არც კონსტიტუცია, არც სამართალი, ერთადერთი სამართალი და ერთადერთი სახელმძღვანელო პოსტულატი, რომელთაც ხელმძღვანელობს ნებისმიერი სტრუქტურა, ეს არის შუშის სასახლიდან წამოსული ბრძანა. თავისუფალი ზონის წევრები კახა გაბუნია, ნიკა ნარსია, მირიან დეისაძე 2 ოქტომბერს პარლამენტის წინ აქციაზე დააკავეს. გამოძიება 239 მუხლით მიმდინარეობს, რაც ხულიგნობას გულისხმობს. მომდევნო პროცესი მიმდინარე წლის 25 ნოემბერს ჩაინიშნა.